მოგესალმებით მეგობრებო ყველას. გამარჯობა, დიდი ხანია არ გამოჩენილ ვარ თქვენს წინაშე. მიმაპატიეთ, რადგან ალბათ ყველა მიცით, სწავლა დავიწყე გაძლიერებულ სწავლის რეჟიმში ვარ და ტვინი მაქ ახთაზე ვერაფრისთვის ვერ ვიცლი, მაგრამ ვეცდებიში კატაში გაუცილებლად ჩავწერო მოკლე ვიდეოები, იქნება ეს ჯგუფი, იქნება თუ YouTube-ი, როგორც მოვახერხებ. მოკლედ, ბედნიერ აღდგომის კვირას გისურვებთ. მინდა რომ დაისადგუროს მშვიდობა დედამიწაზე და დამთავრდეს ეს ჯოჯოხეთი, რაც შეიძლება მალე ყველასთვის სასიკეთოდ. ეხა რა მინდოდა მეთქვა? ესე იგი, ორი გამარჯვებული უკვე გამოვავლინე. 30000 გამომწერის საპატივცემულოდ აღსანიშნავად. უამრავი ერთგული მეგობარი მყავს, მაგრამ ნელ-ნელა ყველას ეცდები, რომ პატივისცემ, ყველას ეცდები, რომ გავახარო, როგორაც შეძლებ. მე ვარ ერთი, თქვენ ხართ უამრავი, ნეტა შემეძლოს ყველას გახარება და ყველას ჩახუტება. ესე იგი, ხო დაგპირდით, რომ ჩემი დაბადების დღის პერიოდში კიდევ ერთ გოგოს დავასაჩუქრებთ, ხო? და ახლოვდება ახლა ჩემი დაბადების დღეც, წელს ხვდა წილად, ასეთი დიდი პატივი და დიდი ბედნიერება აღდგომას დაემთხვა. დაბადების დღე უკვე მეორე ჯერ ჩემს ცხოვრებაში და მცირედი საჩუქარი მინდა კიდევ ორ გოგონას გადავწე. პირველი ორი გოგოს საჩუქრები გადადებული მაქვს, ველოდებოდი ამ დღეს, რომ ერთად შემეფუთა ყველა საჩუქარი საღდგომოდ და ესეთი ლამაზი პრეზენტი, სუვენირი გამეგზავნა. ხო და დადგა ეს დროც, ახლა ორს გამოვაცხადებ და ხვალვე გავგზავნი ოთხივეს საჩუქარს. ესე იგი, პირველი გამარჯვებული იყო ანი ძიძგური, დიანა ხოხობაშვილი, მესამე გამარჯვებული. რა გამარჯვებული, რა ჩემი გულიდან გამომდინარე, ძალიან რაღაც ცოტა არეულო ცხოვრობ, მაგრამ ძალიან ერთგული გოგოები, რომლებიც სისტემატურად არიან აგრეთვე ჩემი პროდუქციის მომხმარებლები და ძალიან კმაყოფილები არიან შოკ ორგანიკის საცხებით. ესე იგი, მესამე გოგო იქნება მაკუნა ჩხაიძე, მემაპატია, მავიწყდება შენი გვარი, ვაკო. ძალიან მიყვარხარ, არაჩვეულებრივი გოგო ხარ. ეს დავინახე მე თბილისში შენთან ურთიერთობის დროს. ძალიან დიდი მადლობა ერთგულებისთვის, თანადგომისთვის, იმისთვის, რომ ესეთი უბრალო კარგი ადამიანი ხარ. მეოთხე გამარჯვებული კი არის უკვე ერთი, კიდევ ერთი არაჩვეულებრივი გოგონა, რომელიც საუკუნეა ჩემთან ჯგუფშია და დიდი ხანია ჩემი პროდუქციის მომხმარებელია. ეს არის ხათუნა კორძაძე, რომელიც ცხოვრობს იტალიაში, რომში. ხათუნა, მოგეკითხავ დიდი სიყვარულით და გამოგიგზავნი, მაიკო გამოგიგზავნის უფრო სწორად, იტალიაში, აი ამ ცირეც სახსოვრად ჩემგან. ანუ სუნამოს, ქარხნულ კარგ დამცავ საწყს და საღდგომოდ ალბათ უკეთესი იქნებოდა თუ გერმანულ ტკბილობასაც დავამატებ და დაგიტკბოთ აი ამ პერიოდს. აი ამის თქვა მინდოდა დღეს. კიდევ ერთხელ გილოცავთ აღდგომის კვირას, უკვე კარზე მოსულ აღდგომის დღესასწაულს. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. მოვეფეროთ, ჩავეხუტოთ ერთმანეთს და ვთესოთ, ვაკეთოთ სიკეთე. ანი, დიანა, მაკო, ხათო, გულში მყავხართ, მიყვარხართ ისევე როგორც სხვა დანარჩენი ჩემი ერთგული გამომწერები თუ მეგობრები. მრავალ აღდგომას დაესწარით, კარგად მეყოლეთ, ბედნიერად მეყოლეთ და მე ვეცდები, რომ მალე დაგიბრუნდეთ, როგორც კი ახლა პირველ ტესტირებას ჩავაბარებ. პირველ გამოცდებს მოვრჩები, მე უკვე უფრო გავაქტიურდები, რადგან ეს ამდენი მეცადინეობა ძალიან ბევრია
ჩემი ტვინისთვის ამასაკში. Ახალგაზრდა გოგოებს, ან 25 წლის გოგოებს შეიძლება ერთკვირაში მორჩნენ ისწავლონ ყველაფერი, მალე ითვისებენ ყველაფერს, მაგრამ მე ამასაკში და ყველაფერი გერმანულ ენაზე, დერმატოლოგიის და კიდევ ფინანსების, ანატომიის და ფიზიკის სწავლა ცოტა არ იყოს, ძალიან ძალიან რთულია. Der wird halt auch bei dir, kotzt nicht, geh heute, treu.